Το Σιάφαλι έψεστο διασυχήνε βέγγε σιόλε μουσιαόψ καμαρτζόβα. Ο Φίλιπ Πρεμιέρ Μινίστρη Βάνο Μεραμπισούλη Πιτζαντά Καβεμπούλια, Λεβαντούμανι Σούλη Έτσμιτανιλία, Ουκάνενο Χέτρη Μαπόεβα, Σαντα Ρεαλιζεμπασί. Να κορτσμέτ Χέτρη Σουή Χτέμπα, Τσνόμπελι Τούμανι Σούλη Τσινάμπλεκ, Ορμουτσάν Διαδαμία Μαμίσα Τσουένεβα. Ράσκα Μιτ Χτέμποντα Χέτρη Μασάλη Μαπόεβα, Σιπωσε Τάου Σμιρτ, Χρασάτζε Τεταλεμπινά Χέτ, Ηρακλή Μάμαλα Τσι Σιουζέτσι. Давалива питон излео дава хлас хлас на дез волевина питон леванту мане фили хлас де канонобазе часларо эс шескилеб гаформео ис титкос да мусахлеобидан иқида хемасала да амиси ис როგორც ასეთი ис шескилбис актები უნდა დაგვეწერა питон წერდა ერთ პერიოდი питон წერდა და ისაც უკვე მე დამოვალა შენ გაგძილე წერაო იმის მერე უკვე აღარ მინდოდა მართლამდელოც იმ ორგანიზაციაში გაჩერება კიხდებოდი რომ ეს არ იყო მიზანშეწონილი და არ იყო კანონი და იმით დავაპირე კიდეც წასულა რომ უნდა გამოგვეტანა სიტყვაზე 10 კუბური მეტრი გამოქონდა 15 სიგეთათაც ეს იყო ლეონ სიფანიჩის დავალება იყო რომ გავაკეთებია ეგრე და მოქონდა ეგრე გათახალა ესა და მის ყოფილ მოადგილეზე ინტერპოლმა ძებნა ოფიციალურად გამოაცხადა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაღალჩინოსნებს საერთაშორისო პოლიცია წითელი ცირკულარით ეძებს. მათ ბრალდებდება ჯანმრთელობისა და სიცოცხლის ხელყოფა ასევე თავისუფლების უკანონო აღკვეთა. დეტალები ჩვენი ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა გვერდება. დიახთინა, დათა ახალაიესა და სოსოთობურიძესთან ერთად ინტერპოლი ძებნა გამოცხადებული ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს კიდევ ორ მაღალჩინოსანზე, მათ შორის გერონტი ალანიასა და ოლეგ მევნიკოვზე. ეს უკანასკნელი კი საერთაშორისო პოლიციამ კიევში რამდენიმე დღის წინ დააკავა და ასევე რამდენიმე დღეში საქართველო უკვე მის ექსტრადირებას გადმოცემას ელოდება. რაც შეეხება თავად აღნიშნული პირების შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნების ძებნის მოთხოვნით 5 დეკემბერს მიმართა პროკურატურამ თბილისის ინტერპოლს. Полис бюро, полисის ინტერპოლის ბიურომ კი აღნიშნული გადაუგზავნა ლიონში ცენტრალურ ოფისს, ხოლო ცენტრალურმა ოფისმა დეტალურად განიხილა აღნიშნული პირების ბრალდება, ხომ არ შეიცავდა ისინი სამხედრო დანაშაულებებს, ან ხომ არ იყო მის ბრალდებებში რაიმე სახის პოლიტიკური სარჩული და სწორედ ამის შემდეგ 12 დეკემბერს უკვე მიანიჭა მათ წითელი ცირკულარი ძებნის სტატუსი. ინტერპოლის გენერალური სამდივნოს მიერ აღნიშნული პიროვნებების მიერ მათი დაკავების და ექსტრადიციის მიზნით საერთაშორისო ძებნა გამოცხადდა იმავე დღეს, ანუ 5 დეკემბერს, ხოლო მათ მიმართ წითელი ცირკულარები გამოიცა მიმდინარე წლის 12 დეკემბერს. დავით ახალაიას სისხლსამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილის A, B და G ქვეპუნქტებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენის გარდა ასევე ბრალადედება საქართველოს სისხლსამართლის კოდექსის 153 მუხლის მეორე ნაწილის A და T ქვეპუნქტებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენა, რაც გულისხმობს თავისუფლების უკანონო აღკვეთას ჩადენის წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ სიცოცხლისთვის ან ჯანმრთელობისთვის საშიში ძალადობით ან ასეთი ძალადობის მუქარით. შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები, რომლებიც ინტერპოლის წითელი ცირკულარით იძებნებიან, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ზუსტად 3 საათში უფრო ცლად მოგიყვებით თავის საინფორმაციო გამოშვებაში, ასევე გიამბობთ კიდევ რამდენი ქართველი იძებნება საერთაშორისო პოლიციის მიერ. მადლობა ნოდარ, ჩვენ ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა გვერდებოდა. ყაზმუნაი გაზი ხელისუფლებისგან კუთვნილი აქტივის დაბრუნებას ითხოვს. ენერგოჰოლდინგი საქართველოს საკუთრებას 2010 წლიდან ფიქტიურად ფლობს. ყოფილ ხელისუფლებასთან 4-წლიანი უშედეგო მოლაპარაკებების შემდეგ აზახურ კორპორაციას თბილისის გაზ გამანაწილებელ კომპანიაში მართვის სადავეების დაბრუნება სურს. პრობლემა დავალიანებაა, რომელიც ყაზახ ინვესტორს 2009 წლამდე გაზის მომწოდებელთან დაგროვდა. სახელმწიფო ვალის ამოსაღებად დღემდე პასტრანგას მარეგულირებელი კომისიის მიერ დანიშნული დროებითი მართველი განაგებს, რომელსაც კუთვნილი 40 მილიონი დოლარი ერთ წელიწადში უნდა დაებრუნებინა. ვადა 4 წლამდე გაიზარდა ისე, რომ ყაზახი მენეჯერების ინტერესები ბოლომდე იგნორირებული დარჩა. წლების განმავლობაში დარიცხული საურავებით კი ვალი უკვე 65 მილიონ დოლარს აღწევს. Почему эти деньги не шли в счёт погашения? ეს საურავებია, რომლის წარმოქმნაში ჩვენ მონაწილეობა არ მიგვიღია. მომგებიანი კომპანია დავთვოთ. დამატებითი ვალდებულება ამ 4 წელიწადში გაჩნდა და ეს ყოველივე მართველი გუნდის მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგია. მოდით დავითვალოთ და გავარკვიოთ, რატომ არ ფარავდა სპეციალური მმართველი აბონენტებიდან ამოღებული 30 მილიონიანი დებიტორული დავალიანებითა და კომპანიის ზემოგებით მიღებული შემოსავლის ვალს. დღემდე ყაზტრანსგაზის ფინანსებთან ცდომა არ გვაქვს და ვერ გეტყვით სად მიდიოდა ფული, თუმცა ეჭვი უკანონობაზე სერიოზული გვაქვს. ყველა ეს კითხვა ალეკო ხეთაგურთან და კორპორაციის ყოფილ ხელმძღვანელთან ზურა ჯანჯღავასთან უნდა დაისვას. თუ კი ბუღალტერიას ვნახავთ, არც ის გამიკვირდება, რომ რეალურად სახელმწიფოს კონდეს ჩვენი ვალი.
ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით, წავლობთ თემას. არის საკითხები, რომელიც შედის ფინანსთა სამინისტროს კომპეტენციაში, არის საკითხები, რომელიც სცილდება. ჩვენ წავლობთ კონკრეტულად მხოლოდ ვალის ნაწილს, იმიტომ რომ სხვა მიმართულებით დავუშვათ იგივე ხაზ ტრანსგასთან მიმართებაში დავუშვათ მართვის გადაცემის თვალსაზრისით სხვა სამინისტროები არიან, ჩვენ ძალიან კოორდინირებულად მუშაობთ. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებისათვის მალე შესაძლოა ახალ წლამდე გახდეს ცნობილი თუ რა ხდებოდა ფინანსურად ამ მიმართულებით ვალთან.